Direct peering on the status. ახლა კი გთავაზობთ იმ სტანდარტული დოკუმენტების ჩამონათვალს, რომელიც The conference provided by the by the Under the Migration Council to look at. So let's start with the types of residence permits issued in Georgia. So the State Office of Diaspora Issues and the Ministry of Internal Affairs. მოცხოვარზე რომლის შესახებაც არსებობს საფუძვლიანი ვარაუდი, რომ იგი შეიძლება იყოს ალბანელი. დღეს იუსტიციის სახლში გაიმართა შეხვედრა საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური მისიების და საკონსულოების წარმომადგენლებთან. საქართველოს იუსტიციის მინისტრის მოადგილე ბატონმა გოჩა ლორთქიფანიძემ, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელობამ, იუსტიციის სახლის ხელმძღვანელობამ და საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა სტუმრებს გააცნეს ბინადრობის ნებართვის მოპოვების და მოკლევადიანი ვიზის მოპოვების ინსტრუქცია. გააცნეს სიახლეები ამ ორივე მომსახურებასთან დაკავშირებით და ჩაუტარეს ტური იუსტიციის სახლში.